ქალაქ თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრმა ნიკოლოზ ვარდოშვილმა დღეს საგანგებო ბრიფინგი გამართა. დეპუტატმა ქალაქში არსებულ ნომერ პირველ პრობლემაზე ისაუბრა, რომელიც მაწანწალა ძაღლებისთვის თავშესფარის აშენებას შეეხება. როგორც ვარდოშვილმა აღნიშნა, მაწანწალა ძაღლები დიდ საფრთხეს უქმნიან ქალაქის მაცხოვრებლებს. მისი ვეთქმით, ჯანდაცვის დაწესებულებებს ანტირაბიული აცრების ჩასატარებლად ათობით ადამიანი აკითხავს. მან ქალაქის მერს წინასაარჩევნო დაპირება შეახსენა და თავისი ინიციატივა შესთავაზა. დეპუტატი სთხოვს ქალაქის მერს დაასახელოს კონკრეტული თარიღი, თუ როდის გადაიჭრება აღნიშნული პრობლემა. საპასუხო კომენტარისთვის ჩვენ ქალაქის მერიას მივმართეთ, თუმცა უშედეგოდ. დღეს სამსახურის ხელმძღვანელმა ამჯერად მიზეზად ქალაქის მერისა და ვიცე-მერის ადგილზე არ ყოფნა დაასახელა. ამ პრობლემის გადაჭრა იყო მერის ერთ-ერთი წინასაარჩევნო დაპირება. ცხრა თვე გავიდა მას შემდეგ, რაც მერის უფლება მოსილება უცანით. ეხლა მე არ ველაპარაკები ქალაქის მერს, როგორც ჩასაფრებული ოპოზიციონერის პოზიციაში. მე ვეუბნები მერს, რომ დაუყოვნებლივ უნდა დაიწყოს მოლაპარაკებები სხვა მუნიციპალიტეტების გამგებლებთან და რატომ. ამ უპატრონო ცხოველების თავშესაფრის აშენება მოგეხსენება დიდ თანხებთან არის დაკავშირებული და შეიძლება მარტო თელავის ბიუჯეტმა ვერ დაძაბოს. მერს თუ უკეთესი ინიციატივა აქვს, ვიდრე ეს ინიციატივაა, მზად არის ინიციატივაც მოვისმინო, ოღონდ უნდა დაასახელოს ვადები, რა ვადებში გადაჭრის ამ პრობლემას.